საფარულად გადაღებული ვიდეო მასალიდან ჩანს, რომ თელავის მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღებიდან საკვების ნარჩენები გაერთიანების დირექტორის გიორგი კოჭლოშვილის სახლში მიაქვთ. კახეთის საინფორმაციო ცენტრმა ვიდეო მასალაში მოცემული ფაქტები გადაამოწმა. Ოჯახის წევრების ინფორმაციით, ამავე ეზოში მდგარი 07-ის მარკის ავტომობილის სანომრე ნიშნით TEL705, რომლითაც საბავშვო ბაღებიდან საკვების ნარჩენები გააქვთ, კოჭლოშვილის მამას ეკუთვნის. გიორგი კოჭლოშვილის ბინა ეს არის? ბაღაბაღების გაერთიანების დირექტორის. არ არის გიორგის სახლში? ვიდეო მასალის სრულ ვერსიაში თელავის რაიონის სოფელ კისისხევის, შალაურის, კურდღელაურისა და ვარდისუბნის საბავშვო ბაღებია გადაღებული. წყარო, რომელმაც ვიდეო მასალა მოგვაწოდა, ამბობს, რომ საბავშვო ბაღების გაერთიანების დირექტორის დავალებით თელავის მუნიციპალიტეტის 20 საბავშვო ბაღიდან საკვების ნარჩენები ყოველ ოთხშაბათსა და პარასკევს გამოაქვთ. შეგროვილი ნარჩენები კი გიორგი კოჭლოშვილის ოჯახის კუთვნილ ღორების ფერმაში მიაქვთ. ამავე წყაროს ინფორმაციით, ამ ფერმაში იზრდებიან თელავის მუნიციპალიტეტის გამგებლის ალექსანდრე შათირიშვილის კუთვნილი ღორებიც. არო, არა გაქვთ უფლება გადაღებისა, ესე არა ხდება რა. ცივილიზებულ ნორმალურ ქვეყანაში მე გეუბნებით, არა გაქვთ ჩემი გადაღების უფლება, უარს გეუბნებით. კომენტარი. საკვები ნარჩენი სადმე გაქვთ? არ ვიცი, დაუსით ეს შეკითხვა შესაბამის ჩემ ხელმძღვანელობას. გიორგი კოჭლოშვილის განმარტებით საბავშვო ბაღებში ნარჩენების გატანის პრობლემა იყო, რის გამოც ხელშეკრულება გააფორმეს მოქალაქე ამირან ფარეშიშვილთან, რომელსაც სოფელ ვარდისუბანში ღორების ფერმა აქვს. ორი კლი რა ალბათ. მამაჩემის მანქანით ეს გაიტანეს აუღოს ამ ამირანს. ზოგადად ეს ამირანს და მამაჩემს ერთმანეთს იცნობენ. ეს როგორ იცოს? რა მაქვს მას დასამალი? ნარჩენებიდან ვანთავისუფლებ თუნდაც ამერ.